Rusuli medis mtkitsebit Rusetis ჯაშიშების საქმეში საქართველოს ხელისუფლება პოლიტიკურის გარდა რამდენიმე სამიზნე მათ შორის დაკავებულების ბიზნესი ჰქონდა. Ამ შესახებ რუსული გამოცემა მოსკოვსკი გამსამოლეც იწერს გაზეთთან საუბარში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ყოფილი ვიცე-პრემიერი ბადრი მელაძე ამბობს რომ ერთ-ერთ დაკავებულს პეტრე დევრიშაძეს კონსტიტუციური უსაფრთხოების აჭარის სამმართველოს უფროსთან თემურ პატარიძესთან ახლო ურთიერთობა და საერთო ბიზნესი აქვს მელაძე აღნიშნავს რომ ჯაშიშების დაკავების ოპერაციას სწორედ პატარიძე ხელმძღვანელობდა გაზეთის ინფორმაციით კი დევრიშაძე რომ ქართული სპეცსამსახურების ჯაშიშია ის ადასტურებს რომ რუსეთ-საქართველოს ომის წინ ის პეტერბურგში ჩავიდა და იქაურ ქართველებს ეკითხებოდა საჭ შეიძლება ქართული არმიისთვის იარაღი ეყიდა. სტატიის ავტორი ვარაუდობს, რომ მასში მზადდებოდა პროვოკაცია და შესაძლებელი იყო იარაღი რუსეთ-საქართველოს საზღვარზე დაეკავებინათ და განაცხადებინათ, რომ ის სამხედრო გადატრიალებისთვის იყო გამიზნული. იქვე გამოთქმულია ვარაუდი, რომ ერთგული სამსახურისთვის საქართველოს ხელისუფლებამ დევრიშაძეს ბათუმში იმბინის მესაკუთრის უფლება მისცა, რომელიც თავის დროზე ასლან აბაშიძემ რუს გენერალს ბორისოვს გამოუყო. მელაძე გაზეთთან საუბარში საქართველოს ხელისუფლების ერთ-ერთ სამიზნედ გალოგრეების ბიზნესსა და ბათუმში მდებარე სასტუმროსაც ასახელებს, რომელიც მისი პრეზიდენტ სააკაშვილს მოეწონა. საქართველოს მთავრობის კიდევ ერთ სამიზნედ კი მოსკოვსკი კომსომოლეცის რესპონდენტი კომპანია Seybold's Georgias ასახელებს, რომელსაც მისივე ინფორმაციით არმენ გევორქიანი და რუბენ შიკოიანი ხელმძღვანელობდნენ. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი 4-წლიანი ოპერაციის შედეგად 2010 წლის ოქტომბერში რუსეთის სასარგებლოდ ჯაშიშობის ბრალდებით 13 პირი დააკავა.